ფიზიკურად დავსვევ მიგაზ 72 წელს გაგაჩენებული ხალიბარდა ცივ წავს რო პირდაპირ რო გესმე ვინ არიან ესენი უსვინდისო სასირცხვილო ივანიშვილო ბაბდი ჩაძახდი დაგვარბიეს რატომ რა დავაშავი ხელებაწამულები ვიყავი დასე ხო ხა ვიყავი ისა ხო და წიჭავი გაუშვეს და პირდაპირ სახეში მომართა ვინ არიან ესენი თავზე რო დაგვაჯდინა დასვენებული ვიყავი ხო და კანკალოდიც ისივისგან მე ფეჩი დაიღეს შეშა არ მოგცეს ვინ არიან ესენი გასო თავის ხალხს ასე რო შეშა ხო შეშა მოგვიპარეს ფეჩი მოგვიპარეს ის ნიკოიანს დროინდელი შეშა ისა ფეჩი თავისთვის შეინახონ ის მოელით მაგათ ისეთი დრო ახალგაზრდებს თვალი ამოთხარეს და კიო ივანიშვილმა სასიკვდილომ ვისა გასთავდა კიო პროპორციული არჩევნები იქნა მერე ისევ გადაგვაგდეს რამდენჯერ გადაგვაგდეს ერთხელ შეცდა დაუშვათ ნორჯერ სამჯერ ოდჯერ ხუთჯერ ვინა ეს წავიდეს